ჩვენ დაუბრუნდით სიუჟეტის შემდეგ ჩვენ სტუდიაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან მაკო ყუფარაძე, გაეროს ბავშვთა ფონდის საქართველოს ოფისის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი და იაკო მაისურაძე, საბავშვო ბაღ ხუთკუნჯულას დირექტორი. კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. რამდენად არის საქართველოში არსებული ბაღები მის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი და ეს კითხვა მეორე არის ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესო, რა საკიდაუნდე მივიყვანოთ ბავშვი ჩვენ სიუჟეტში, ყოლაპარკი რომ 3 წელიწად ნახევრიდან, თუმცა 2 წლიდან და უფრო პატარებსაც იღებენ, ხო? დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოპატიჟებისათვის და ფილმის ჩვენებისათვის. ვინატრებდი რომ ყველა ბაღში ალბათ სამგზელო დაწესებულებაში აი სტანდარტები, რომელიც ესეთ მიმზიდველს ხდის თვითონ გარემოს, ყველა ბაღში მისაღები იყოს და დასაშვები იყოს. თქვენ დასვით ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი კითხვა, სტანდარტი. პატარა მიმოხილვას გავაკეთებ თქვენის ნებართვით, ჩვენი დღევანდელი სკოლამდელი განათლების დაწესებულების სისტემის. ის სრულიად დეცენტრალიზებულია, ეს ნიშნავს, როდესაც ამ სისტემას მართავს ადგილობრივი თვითმართველობა, მართავს მუნიციპალიტეტი. დეცენტრალიზება თვითონ ამ სისტემის ძალიან მისაღები არის საყოველთაოდ, მაგრამ არა ისეთი ფორმით, როგორიც ის ხდება საქართველოში. დეცენტრალიზება ნიშნავს, რომ მართვა ეს არის ადგილობრივ თვითმართველობაზე, მაგრამ ყველა სტანდარტი, ყველა რეგულაცია თუ ყველა პროგრამა, რომელიც ძალიან მომხიბლავს და მნიშვნელოვან და საჭიროდ ხთის თვითონ სამგზელო დაწესებულებას, აი ამას ყველაფერს აწესებს ცენტრალური აღმასრულებელი ხელისუფლება. ანუ აწესებს განათლების სამინისტრო, ჯანდაცვის და სოციალურ-უზრუნველყოფის სამინისტრო, ინფრასტრუქტურის სამინისტრო და თავისთავად ფინანსთა სამინისტრო, ასე ვთქვათ, მონაწილეობს აი ამ სტანდარტების დაწესებაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის იმის გათვალისწინება, რომ როდესაც არის სტანდარტი და ისავალდებულო არის ბაღებისათვის, უნდა არსებობდეს ქვეყანაში სისტემა, რომელიც გააკონტროლებს და მონიტორინგს გაუწევს და გააკონტროლებს, თუ როგორ ხდება აი ამ სტანდარტების სხვადასხვა რეგულაციების თუ პროგრამების, ასე ვთქვათ, მუშაობა, რამდენად ის ნაყოფიერი და ეფექტური არის ბავშვისათვის. ეს ასე ვთქვათ თეორიული ნაწილი, მაგრამ თუ ჩვენ გადავხედავთ კვლევებს, ალბათ ისე ვინატრებდით, რომ აი ესეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს ყველა სკოლამდელი დაწესებულება, მდგომარეობა საკმაოდ სავალალო არის, იმიტომ რომ დღევანდელ საქართველოში სკოლამდელი განათლების სისტემაში არ არსებობს სტანდარტი, არ არსებობს პროგრამა. დიახ, სექტორი იმართება მუნიციპალიტეტების მიერ, მაგრამ არც ერთი აღმასრულებელი ორგანო, არც ერთი სამინისტრო, გარდა ჯანდაცვის სამინისტროსი, არ არის ვალდებული რაიმე სტანდარტის დადგენის ან რაიმე კონტროლის მექანიზმის განხორციელებით. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ნუ ახლა აი ჩვენ რაც ვნახეთ, ეს არის იმის მაგალითი, თუ რამდენად კარგად არის აღჭურვილი აღმზრდელი ცოდნით, თუ რა უნდა გააკეთოს მან დღის განმავლობაში და ნებისმიერი საათი თუ წუთი როგორ უნდა გამოიყენოს ბავშვისათვის სასარგებლოდ, ბავშვის განვითარებისათვის სასარგებლოდ. დღეს ასევე რეალურად სისტემაში არ არსებობს მდგრადი, გრძელვადიანი მას აღმზრდელების, მომზადების ან გადამზადების სისტემები და შესაბამისად ამიტომ სერვისი თვითონ სკოლამდელი განათლების დაწესებულებებში არის ძალიან დაბალი. ეს არის უფრო ქაოსური, ვიდრე კარგად ორგანიზებული ბავშვისთვის სასარგებლო სამგზელო საგანმანათლებლო დაწესებულება. ბატონო იაკო, ასეთ პირობებში თქვენ როგორც ბაღის დირექტორს, როგორ მიყავთ თქვენი სამუშაო პროცესი, სად იპოვეთ ის მასწავლებლები, რომლებიც ბაღში მუშაობენ, როგორ ქმნით ბავშვებისთვის მისაღება პროგრამას? ანუ დღეისათვის არსებობს სასწავლო სამგზელო პროგრამა, ანუ განა თვითონ ოფიციალურად 2011 წელს გამოშვებული სამგზელო პროცესი, თვითონ ეს სახელმძღვანელო არის და ის პედაგოგები, ვინც ჩვენთან მუშაობენ, არიან კვალიფიცირებული, მათ აქვთ 10-15-20 წლიანი სტაჟი. აქედან გამომდინარე, ისინი ადგენენ დღის განრიგს, ანუ კვირის განრიგს და ამ კვირის განრიგის მიხედვით არსებობს სპეციალური ცხრილი, აი ამ ცხრილის მიხედვით მიმდინაროს მეცადინეობა. და ეს არის კვარტლების მიხედვით დაყოფილი. დავუშვათ მაგალითად შემოდგომის თემა განიხილება, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად სექტემბერ, ოქტომბერ, ნოემბრის პერიოდში. აი ეს კვარტლების მიხედვით გამომდინარე, თვითონ პედაგოგებს აი ამ სამგზდელო
ლიტერატურა, რომელიც არსებობს პროგრამის სახით, აი მას გამოიყენებენ მეცადინეობის პერიოდში. ახლა აქ თქვენთან სიუჟეტში კარგად არის ნაჩვენები, რომ ეს თამაში, რა თქმა უნდა, თამაში ეტაპობრივად უნდა მოხდეს ბავშვის კომუნიკაცია. თუ ჩვენ პირდაპირ გადავალთ სამგზდელო, ანუ მეცადინეობის პროცესში, შეიძლება ბავშვი არ დაკითხოს და ანუ გააპროტესტოს. ამიტომ პედაგოგი მოტივირებული უნდა იყოს, რომ აი ეს თამაშით შეაჩუოს, შეაგუოს და უფრო მეტად სახალისო ხდება პროცესი. აი ჩვენ ვლაპარაკობდით იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა არსებობდეს ერთიანი სტანდარტი და შემდეგ უკვე მონიტორინგის ჯგუფები, რომლებიც გააკონტროლებენ იმას, თუ როგორ მიმდინარეობს სკოლამდელი აღზრდა ბავშვების. თუმცა რეალურად ალბათ არც მასწავლებლების გადამზადების კურსები არ არსებობს. ანუ არც რეალურად პროგრამა არ არის, როგორ შეიძლება დაიწყოს, ანუ მანამდე რა ეტაპები შეიძლება არსებობდეს იმისთვის, რომ თქვათ მე მივიდეთ უკვე სტანდარტამდე, მონიტორინგამდე, ანუ აი როგორ შეიძლება ეს ყველაფერი დავიწყოთ თქვათ თავიდან. ხო არ შეამცირებს კიდეც ეს თქვათ ბაღების რაოდენობას გარკვეულწილად, იმიტომ რომ არ არიან ბაღები მზად ამისთვის. ანუ ახალი ბაღები, რომლებიც დაუშვათ ყალიბდება ამ ეტაპზე, შეიძლება აქ იყოს რაღაც მოთხოვნა, მაგრამ ვინაიდან საბავშვო ბაღებში უკვე მუშაობს გამოცდილი სპეციალისტები, იმიტომ რომ შესაძაც მას აქვს სტაჟი სადღაც 15-20 წელი და პლუს 10 წელი, ანუ უკვე ისინი თანამედროვე სტანდარტს შეესაბამება. დიახ, როგორ არა, თავისუფლად. თუმცა კი თანამედროვე მე კითხავთ თამაშებს და სწავლებებზე, არაერთი ბაღია, განსაკუთრებით კერძო ბაღების პროგრამა ახოლმე ისეთი, არა თამაშზე ორიენტირებული, არამედ ბავშვს ასწავლით ხუთ უცხო ენას, ცვლას, რაღაცა გეომეტრიას და ასე შემდეგ. და მშობლები ხშირად ამას ესეთი სიხარულით ხვდებიან ხოლმე, ხო? რამდენად არის კარგი ეს ბავშვებისთვის ესეთ ადრეულ ასაკში, 2-3 წლის ასაკში, რამდენიმე უცხო ენის შემოტანა, ბევრი თავსატეხები გონებისთვის და ასე შემდეგ. Ну, кердзо багэс, რა თქმა უნდა, აქვთ რაღაც თავიანთ მიმართულება, მაგრამ ამ ეტაპზე მინდა ჩვენ საჯარო სახელმწიფო ბაღები ვართ, ჩვენ არ აგვაქვს ესე ვთქვათ რაღაც სხვადასხვა სერვისების შეთავაზება, თუნდაც უცხოენთან მიმართებაში, მაგრამ მე ვთვლი და მიმაჩნია, რომ უცხოენ ამ ასაკისთვის უბრალოდ ეს არის ზედმეტი ტვირთი ბავშვებისათვის, იმიტომ რომ მათ გონებრივად შეიძლება მოხდეს დატვირთვა, ეხლა რუსული, ინგლისური, გერმანული, ფრანგული, აქედან გამომდინარე, მას ჭირდება რაღაც ეტაპი. თუ ოჯახში არის სხვადასხვა წევრები უცხოენოვანი, მათ შეუძლიათ, იმიტომ რომ ეხლა სწავლების მექანიზმი უცხოენის მიმართებაში ქართველი ბავშვისთვის ეს ცოტა რთულია. შეიძლება თამაში რაღაც სიტყვები დაიმახსოვროს. აი ფორმის მიუხედავად, მაინც შეიძლება რთული იყოს ბავშვისთვის. თუნდაც თამაშით, აი რა. აი სიტყვებს დაიმახსოვრებს. ეხლა ჩვენ გონდა შარშან სპეციალურად რაღაც პროგრამას შევთავაზეთ ბავშვებს, ანუ გერმანული ენას მიმართებაში და რატომღაც იმ ჯგუფმა კარგად აითვისა, მაგრამ ეს არ იყო გააზრებულიათვისებ, ეს იყო რაღაც დაზუთხული თვალსაზრისით. ან მაინც ვთვლი, რომ ამ ასაკში ცოტა ადრია. მე აბსოლუტურად გეთანხმებით და დავამატებ, იცით რომ ის თუ რა უნდა ესწავლებოდეს ბავშვს, ეს ყველაფერი განსაზღვრული უნდა იყოს სტანდარტის მიერ. და სტანდარტს რეალურად ადგენს უკვე სპეციალისტი. და როდესაც ვთქვი, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ სამგზდელო საგანმანათლებლო პროცესი რაღაცნაირად ქაოსურად იმართებოდეს და ეს მხოლოდ ასე ვთქვათ, დამყარებული იყოს ადამიანის ამგზდელის მაგალითად, ან კეთილნებაზე, ან მის ალღოზე, ან ინტუიცია რასაკვირველია, კარგია, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ გვინდა ძალიან კარგად გადამზადებული ასე ვთქვათ კადრი, რომელმაც ზუსტად იცის როგორ გამოიყენოს და დაგეგმოს ყოველი საათი. სტანდარტი ჩვენ გვეუბნება, რომ არსებობს ხუთი მნიშვნელოვანი სფერო. რაზეც აგებული უნდა იყოს ყოველდღიური მოღვაწეობა მასწავლებლის, ამგზდელის და ბავშვის შემოქმედება. ეს არის ფიზიკური განვითარება და განათლება, ეს არის კოგნიტური განვითარება და განათლება, ეს არის ესთეტიკა და კულტურა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებიდან დაიწყოს, იმიტომ რომ მე აღარ გაგვიკვირდება, რომ რატომ არიციან ქართველებმა ხშირად მაგალითად მადლობის გადახდა, ან გარემოს ასე ვთქვათ პატივის ცემა, ეს ყველაფერი ადრეული ასაკებიდან ისწავლება. ასევე მნიშვნელოვანი არის დაუშვათ სოციალური უნარჩვევების განვითარება და ემოციური განვითარება ბავშვებს, ესე იგი ჩატარებული არის ძალიან ბევრი კვლევა, საერთაშორისო კვლევა, რომელშიც საქართველო მიიღო მონაწილეობა და არის ადგილობრივი კვლევა. ყველა კვლევამ ცხადყო,
რომ პირველ კლასელები, რომლებიც დადიოდნენ საბავშვო ბაღში და დადიოდნენ უფრო ხარისხიან საბავშვო ბაღში, ისინი გაცილებით უკეთესად სწავლობენ მერე უკვე დაწყებით კლასებში და გაცილებით იოლად შედიან ურთიერთობაში თავის თანატოლებთან და ეგუებიან ახალ სასწავლო გარემოს და მათ კონტექსტს. ხარისხიანი ბაღი რას ნიშნავს? რა განსაზღვრავს დღეს ხარისხიანი ბაღს? ასევე სტანდარტი განსაზღვრავს. ვინ უნდა იყოს სტანდარტის შემდეგ სამინისტრო ხო განათლების? იცით რა, კი, სტანდარტებს ადგენს აღმასრულებელი ხელისუფლება და ადგენს სამინისტრო, თუმცა სამინისტრომ შესაძლებელია სტანდარტი შემუშავება შესაბამის ასე ვთქვათ კვალიფიცირებულ ორგანიზაციას დაავალოს და შეიძლება იყოს უნივერსიტეტი, სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები და ასე შემდეგ. მე მოგიყვანთ ერთ კარგ მაგალითს, როდესაც რამოდენიმე წლის წინ, ასე ვთქვათ მერიის დაკვეთით ილიას ასე ვთქვათ უნივერსიტეტმა ძალიან კარგი პროგრამა შეიმუშავა. ეს არის ყოველდღიური პროგრამა აქტივობების, ასე ვთქვათ, აღწერა თუ რა უნდა აკეთოს ამ მგზდელმა ყოველდღიურად, ყოველ საათობრივად საბავშვო ბაღში. და ის რამდენადაც ვიცი, ასე ვთქვათ, მცდელობა იყო, რომ დანერგილი იყო, მაგრამ იცით, მოდით ნუ შევიჭრებით ილუზიებში. ხუთდღიანი მასწავლებლის და ამ მგზდელის გადამზადება ეს რეალურად, ასე ვთქვათ, ეფექტიანი ვერ იქნება, იმიტომ რომ ამ მგზდელების გადამზადება ხუთი დღის განმავლობაშიც უნდა ხდებოდეს და ალბათ ბევრად უფრო სისტემატიურად და უფრო ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, პროცესი უნდა იყოს. იცით, იმიტომ რომ ეს ლიტერატურა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში დაიწერა, საკმაოდ მსხვილტანიანია. სტანდარტები ბევრი დაიწერა, პროგრამები ბევრი დაიწერა, მაგრამ ვინაიდან მათ სავალდებულო ხასიათი არ აქვს, შესაბამისად მუნიციპალიტეტები მათ არ იღებენ. იმიტომ რომ ეს ზედმეტი თავის ტკივილი არის მუნიციპალიტეტისათვის, იმიტომ რომ გაგება ძალიან რთული შეიძლება არ იყოს, მაგრამ მე დანერგვა არის სამაგიეროდ რთული და თუ კი ამას ავალდებულო ხასიათი არ ექნება, შესაბამისად არც არავინ არ არის ვალდებული რომ ის აღასრულოს, ხომ მართალია? ამიტომ არის საჭირო პირველ რიგში რომ ქვეყანაში არსებობდეს კანონი სკოლამდელი განათლების შესახებ და ეხლა მინდა გითხრათ ძალიან პოზიტიურ ტენდენციაზე, იმიტომ რომ პარლამენტმა შეიმუშავა სკოლამდელი განათლების კანონი, რომელიც მალე უკვე განხილვაში გადავა. აი ეს მინდა და მეკითხა, სავალდებულო უნდა იყოს თუ არა ბავშვისთვის სკოლამდელი განათლება? არის, მაინც ნებაყოფლობითი არის, იმიტომ რომ აქ სიუჟეტსაც კარგად იყო ნაჩვენები, თუნდაც ფსიქოლოგებიც ამბობენ, რომ სამ წლის ნახევრის შემდეგ, ვინაიდან 2 წლიდან ბავშვი მოდის ჩვენთან, აი ნამდვილად აქვთ მათ 1 თვე, 2 თვე განცდა, ანუ დედის კალთა შორდება, მოდის უცხო გარემოში, ნუ ნელ-ნელ ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ეჩვევა და ეგუება, მაგრამ იმ პერიოდში აქვს ძალიან დიდი განცდა ტირის. აი ეს არის ბავშვების ნაწილი, რომელიც არ დაუშვათ სულ თავისუფლად შემოდის, თავისუფლად გარემოს ეგუება, მაგრამ არის ნაწილი სადღაც 30-40% რომელსაც ძალიან უჭირს. ანუ თქვენი რეკომენდაცია რა არის? ჩემი რეკომენდაცია, მე მივიყვანე ჩემი შვილი 2 წლის და 1 თვის, ზუსტად ესე ქონდა, 2 თვე გამუდმებით ტიროდა და ბოლოს უკან გამოვიყვანეთ და ახლა ველოდებით 3 წელს. 3 წელიც მე მგონი უკვე ადრეა, ხო? მე მაინც თვლი ჩვენ გვაქვს ესეთი მიდგომა, პირველად მოდის მშობელთან ერთად, რაღაც 1-2 საათი ჩერდება დედასთან, მაინც გარემოს ეჩო, ეგუება, შემდეგ ხდება საათების ცოტა გაზრდა. თუ ბავშვი ინტენსიურად ტირის, შეიძლება მე მყავდა მაგალითად ნიკუშა, ეხლა უკვე გაიზარდა, სკოლაში არის, მქონდა ესეთი პრინციპი, აკვირდებოდა სიტუაციას და ტიროდა, აა ვითომ ტირის. აი ეს არის ბავშვებში, მაგრამ თუ ბავშვი ინტენსიურად ტირის და ინტენსიურად აქვს მას განცდა, აუცილებელია რომ დედა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ის არატაროს ბაღში. შემდეგ ხდება 1000 ნერვული სტრესი, შეიძლება სიზმრები, 1000 რაღაც პრობლემა შეექმნას ბავშვში, თუ შიშის ფაქტორი არსებობს. ხო 2 წლის ბავშვი მაინც ამ ეტაპზე ცოდოა. ანუ აი რაღაც გარკვეული ეტაპები თუ არის, რომ აი ბავშვი მოვამზადოთ იმისათვის, რომ ანუ სოციუმში ამ შემთხვევაში ბავშვი უფრო გახსნილი იყოს სხვა თავისი თანატოლების მიმართ, მასწავლებლების მიმართ, ახალი ნაცნობობის მიმართ და რა როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გავაკეთოთ. აი თუ გადავკეთოთ, დავუშვათ რომ მივიყვანოთ საბავშვო ბაღში ბავშვი, პირველად უნდა მოხდეს ვიზიტი, არ ჩვენ არ ვეუბნებით რომ აი მივდივართ საბავშვო ბაღში, შენ დარჩებ. ჩვენ ვეუბნებით რომ მივდივართ გარემოში, სადაც არიან ბავშვები, თამაშობენ და მშობელი ეტაპობრივად ნელა-ნელა აჩვევს ამ გარემოს. შემდეგ ხდება ისევ ანალოგურად, რაც თქვი, რომ თითო-თითო საათის დაკლება. და უკვე დამიჯერეთ რა, როდესაც ის დედასთან ერთად აი ამ გარემოს ეჩვევა, მას ადვილად შეუძლია რომ დარჩეს მარტო. იმიტომ რომ ჩვენ მაინც ქართველები სულ კალთაზე ვზრდით ჩვენს შვილებს, ანუ სულ დედა და ანუ ბავშვთან თვითონ ურთიერთობა მშობელთან აქვს ძალიან მჭიდრო. აქედან გამომდინარე, თვითონ დედამ უნდა ეცადოს რომ როგორმე მოახდინოს
დაშორება. არის მშობლების ნაწილი. დედამ და მამამ. ბებიამ და ბაბუა. ყველა ერთად. აი ეს ხდება ხშირად რომ ვინაიდან მშობლები დაკავებული და ფაქტურად დრო არ აქვთ, ანუ უწევთ მათ ესე ვთქვათ, ამ ნაბიჯის გადატანა. ჩვენ ახლა მეტნაკლებად მაინც თბილისის ბაღებზე ვსაუბრობთ, თუმცა უნდა გკითხოთ აუცილებლად რა ხდება იმ ადგილებში, სადაც ანუ ჩვენ თბილისში ძირითადად ბავშვები დაყავთ მშობლებს, იმიტომ რომ თვითონ მუშაობენ, ბებია ბაბუ არიტოვებს და ანუ ერთგვარად დასატოვებელი ორგანოს ფუნქციაც აქვს, ხო, გარდა საგანმანათლებლო სიბაღებს. რეგიონში, სადაც მშობლები შედარებით ნაკლებად მუშაობენ და ბავშვები, ანუ ბაღებიც არ არის იმდენად კეთილმოწყობილი, რა ხდება იქ, ანუ რამდენად ადაპტირებულია ეს ბაღები. მაგ ალბათ თქვენ გიქნებათ ამის შესახებ ინფორმაცია. იგივე ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ ადგილებში, იგივე განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვების შემთხვევაში. ვიცით რა არის ჩატარდა კვლევა, რამოდენიმე კვლევა არის ჩატარებული. ერთი არის სიტუაციური მდგომარეობის შესწავლა, მეორე კვლევა ეს არის თვითონ ბაღების აღწერა და ბოლო კვლევა უფრო მონიტორინგის ანგარიშის სახით თვითონ სახალხო დამცველის ბავშვის უფლებების ცენტრმა დადო, რომელიც თქვენს მიერ დასმულ კითხვებს პასუხობს და მდგომარეობა ძალიან არასახარბიელო არის. ზოგადი განწყობა საზოგადოების რაღაც სტიგმასავით არის, რომ საბავშვო ბაღი რეალურად სწდება საგანმანათლებლო სამღვდელო დაწესებულებას და ეს არის რაღაც ბავშვის ზრუნვის სოციალური დაწესებულება, სადაც ბავშვი მხოლოდ იკვებება და ზძინა და მას ზძინავს. Ну, ალბათ ძალიან დიდი მუშაობა არის საჭირო და ეს დროს მოითხოვს ჯერ ესერთი, რომ მშობლები განათლდნენ თვითონაც და თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა დასვით, რომ რა უნდა ქნან მშობლებმა სანამ ბაღში წაიყვანენ, მიიყვანენ ბავშვებს და ეს არის ბავშვის ადრეული განათლება და განვითარება, რომელიც ჯერ კიდევ ბავშვის ჩასახვის პერიოდიდან იზრდება და ეს არავითარ შემთხვევაში არ არის მხოლოდ 3 წლიდან, როდესაც ბავშვი და 2 წლიდან ბავშვი ბაღში მიდის. რეგიონებში მდგომარეობა ძალიან ცუდი არის, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს სტანდარტები არც კი იციან, თუ კი გაუგიათ მას საერთოდ ზოგიერთ რეგიონში საერთოდ არ იყენებენ. ძალიან ცუ მდგომარეობაში არის წყალკანალიზაცია, გარემოს სტანდარტები, რომელიც ძალიან უხიფათო უნდა იყოს რეალურად, აი ესეც დარღვეული არის. ჰიგიენური საკითხები, წყალკანალიზაციის საკითხები, კომპეტენციები ძალიან დაბალი დონე არის პრაქტიკულად. და ალბათ უნდა დადგეს მალე ის დრო, როდესაც მშობელი, როდესაც ბაღში მივა, კითხოს მასწავლებელს და ამღრდელს არა ის თუ რა ჭამა მისმა შვილმა იმ დღეს, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, მაგრამ ალბათ უნდა კითხოს თუ რა შექმნა მისმა მასწავლებელმა, მისმა ბავშვმა იმ დღეს, რა ცოდნა მიიღო, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში საბედნიეროდ გვაქვს ძალიან ბევრი, ნუ ბევრი ბაღია, შეიძლება რაღაც 20%, 30%, სულ 1253 ბაღია საქართველოში, სადაც საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს ახალი პროგრამები, რომლებიც სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაინერგა და მათ დანერგვაში სხვა დონორებმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს და ასევე UNICEF-მა შეიტანა წვლილი და ჩვენ ვნახეთ ის დიდი განსხვავება, თუ როგორ შეიძლება ახალმა ინოვაციურმა პროგრამამ სრულიად შეცვალოს დამოკიდებულება ბავშვის მიმართ, ბავშვის აღზრდის მიმართ. მაგრამ ერთ ფაქტსაც გაგიმხელთ, რომ თუ კი გადამზადდა ერთი ან ორი აღმზრდელი რომელიღაცა ერთი ბაღის იმ მიზნით, რომ მას ეს სიახლე, ეს ახალი პროგრამა შეეტანა და დაემკვიდრებინა თავის ჯგუფში და არა მარტო თავის ჯგუფში და ასევე მას უნდა გადაემზადებინა თავისი ასე თქვა თანატოლები, ანუ სხვა მასწავლებლები, აი ეს პრაქტიკულად არ ხერხდება. ამიტომ ამ სიახლის და ამ პროგრამების გავრცელებაც არ ხდება. მე ვფიქრობ, რომ შევეხეხა ძირითად საკითხებს, თუმცა ნუსხა საკმაოდ დიდი არის და ისევ და ისევ პირველ რიგში ალბათ მთავარი აქცენტი უნდა გაკეთდეს იმაზე, რომ მუნიციპალიტეტებში და თვითმმართველობებში შეიქმნა სისტემა, რომელიც იმუშავებს და მიმართული იქნება ამზდელების, ძალიან კეთილსინდისიერი და ძალიან კარგი ამზდელების მომზადებაზე და გადამზადებაზე. და აქვე სიახლეს გეტყვით, რომ განათლების და მეცნიერების სამინისტროს ასე ვთქვათ ინიციატივით უახლოეს ხანებში წინა სასკოლო მზაობის პროგრამა შეიქმნება, რომელიც სავალდებულო ხასიათის იქნება და ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა 5 წლის ბავშვს
ექნება საშუალება იმ წინა სასკოლო პროგრამაში მიიღოს მონაწილეობა. Და ეს პროგრამები იმუშავებს, ამ პროგრამების ამუშავებისათვის გამოყენებული იქნება როგორც არსებული სკოლამდელი განათლების დაწესებულებები, ასევე სკოლის შენობები იმ რაიონებში, სადაც მაგალითად იქნება სკოლამდელი განათლების დაწესებულების სიმცირე, მაგრამ იქნება სკოლა. სკოლის ინფრასტრუქტურა გამოყენებული იქნება ამ პროგრამის ამუშავებისათვის. როგორ უნდა ჩაერთონ ბავშვები, ან მშობლები, ან 5 წლის ასაკის ბავშვები, ესეც გითხარით და უნდა თაკავშირდება? იცით რა, ამაზე ინფორმაცია გავრცელდება განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიერ და თვითონ თვითმმართველობების მიერ და ადგილობრივ მოსახლეობას ეს ინფორმაცია მიუვა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზაფხულის თვეები უკვე დაეთმობა კარგად აპრობირებული არსებული პროგრამის დანერგვას და ამ პროგრამის მიხედვით აღმზრდელების გადამზადებას, რომ ისინი ძალიან მომზადებულები შეხვდნენ აი ამ წინა სასკოლო მზაობის პროგრამის განხორციელებას და დანერგვას. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის. მაყურებელს ვეტყვით, რომ ჩვენთან სტუმრად იყვნენ მაკო ყუფარაძე და იაგო მაისურაძე. ჩვენ ბავშვების და განათლების თემას ვაგრძელებთ. ანონსო ჭრის შემდეგ ჩვენ შევეხებით სამეგრელოში მომხდარ ფაქტს, სადაც ბავშვებს აჩვენეს ძალადობის შემცველი კადრები. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ფსიქოლოგის ჩართვას გეგმავთ. ანონსო ჭრის შემდეგ დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. ქალბატონი ჯანა ჯავახიშვილი იქნება ჩვენთან ხაზზე. თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.